მოგესალმებით, მეგობრებო, დღეს არის განსაკუთრებული დღე, იმიტომ რომ დღეს არის შობა. პირველ რიგში გილოცავთ შობას და მისი მადლი შეგეწიოთ ყველას. მეორე რიგში ამ სეზონს ხსნი განსაკუთრებული ვიდეოთი. როგორ მტკიცდება, რომ იესო ქრისტე იყო ღმერთი ადამიანის სხეულში და არა როგორც მუსლიმები, იაღველები და მათ შორის იუდეველები თვლიან, ზოგისთვის ეს იყო წინასწარმეტყველი, ზოგისთვის ახალი რელიგიის დამაარსებელი, აი იაღველებისთვის ვერ გაიგებ დღემდე ქრისტე რა იყო. მოკლედ მეგობრებო, მთელი მსოფლიო ებრძვის ქრისტიანობას. ქრისტიანობა არის ყველაზე დიდი თავდასხმის ქვეშ და მათ შორის ყველაზე მთავარი რომ ის რომ ქრისტე იყო ღმერთი. აი მუსლიმებს ხშირად უყვართ ამის თქმა, რომ ქრისტე არსად არ ამბობს, რომ ის ღმერთია და ხალხო რატო გჯერათ მაგის. მართალია ქრისტე არსად არ ამბობს, რომ ის ღმერთია. ქრისტეს რო ეთქვა მე ვარ ღმერთი, ის ღმერთი აღარ იქნებოდა ამ კონტექსტში. ღმერთი ახდენს უბრალოდ თავის რეპრეზენტაციას და იდენტიფიცირებას. თქვენ არიცით, ჩემო მუსლიმო ძმებო, ძველი აღთქმის გამოსვლის 3:14 წიგნი. გადაშალეთ, როგორ რეპრეზენტაციას უხდენს მოსეს ღმერთი. მე ვარ ის, რაც ვარ. და ახლა გადავიდეთ ახალი აღთქმა. იოანე 8:58 თუ როგორ რეპრეზენტაციას და როგორ იდენტიფიცირებას ახდენს საკუთარ თავთან იესო ქრისტე რომ ის არის ღმერთი. ახლა ამ ვერსს მოვიყვან ძველ ბერძნულად. ამენ, ამენ, ამენ. ლეგო ჰუმიფრიმ აბრაჰამ გეთოაისთაი ლეგო აიმი. ეს ნიშნავს ჭეშმარიტად გეუბნებით, სანამ აბრამი იქნებოდა მე ვარ. ძველი აღთქმის თანახმად და ასევე ახალი აღთქმის წიგნებისა და სწავლების თანახმად ესეთი რამის თქმა მხოლოდ და მხოლოდ შეუძლია ღმერთს. მოკლედ ამ ვიდეოში მე მოვიყვან 22 ყველაზე მთავარ წინასწარმეტყველებას ძველი აღთქმიდან. იმიტომ ძველი აღთქმიდან გონიათ რომ ახალი აღთქმა კონტექსტიდანაა საერთოდ ამოვართული, იერემიას წიგნი საერთოდ საკითხულიც არ აქვს. მოვიყვან 22 მთავარ წინასწარმეტყველებას, რაც აღასრულა ასტროლოგიური, მათემატიკური სიზუსტით აი ამან იესო ქრისტემ რომ ის არის განკაცებული ღმერთი. ეს ვიდეო იყოფა ორ ნაწილად. პირველ რიგში არის წინასწარმეტყველებების აღსრულება, ხოლო შემდეგი ყველანაირი დედუქცია, თეოლოგიური თუ როგორ გადის იდენტიფიცირებას იესო ქრისტე იაჰვესთან, ანუ რომ ის არის უბრალოდ ღმერთი და ყოლაწმინდა სამების მეორე ჰიპოსტასი. ამიტომ ყურადღებით უყურეთ ვიდეოს. ამ ვიდეოს უძღვნი იაღველებს, მუსლიმებს და მსოფლიოში ყველა დენომინაციას, ვინც თვლის რომ იესო ქრისტე არ არის ღმერთი. მესია დაბადებული იქნება ბეთლემში. წინასწარმეტყველები იყო მიქა 5:2, აღსრულდა მათე 2:1 და ლუკა 2:4-6. მესია დაიბადება ქალწულისაგან, ესაია 7:14, აღსრულდა მათე 1:22, ლუკა 1:26-31. მესია იქნება პირდაპირ აბრაამის ხაზიდან. წინასწარმეტყველები იყო დაბადება 12:3 და 22:18, ხოლო აღსრულდა მათე 1:1 და რომაელთა 9:5. მესია იქნება ისააკის შთამომავალი, დაბადება 17:19, ხოლო აღსრულდა ლუკას 3:34. მესია იქნება იაკობის შთამომავალი, რიცხვანი 24:17, აღსრულდა მათე 1:2. მესია იქნება იუდეველთა ტომიდან, დაბადება 59:1, ხოლო აღსრულდა ლუკას 3:3 და ებრაელთა მიმართ 7:14. მესია იქნება ისრაელის კანონიერი მეფის დავითის შტოდან, ესაია 9:7, ხოლო აღსრულდა ლუკა 1:32 და რომაელთა მიმართ 1:3. მესიას მეუფება იქნება საუკუნო და არა მიწიერი. ეს მუხლი პირდაპირ ურტყავს იუდეველთა გრძნობებს მესიას მიმართ. წინასწარმეტყველები იყო ფსალმუნი 45, 6:7 და წიგნი დანიელის 2:44, ხოლო აღსრულდა ლუკა 1:33 და ებრაელთა მიმართ 1:8-12. მესია იწოდება დაბადებისას იმანუელად, რაც ნიშნავს პირდაპირ ჩვენთან არის ღმერთი. ესაია 7:14, ხოლო აღსრულდა მათე 1:23. მესია გაატარებს სეზონს ეგვიპტეში, ოსია 11:1, აღსრულდა მათე 2:14-15. მესიას დაბადების ადგილას დახოცავენ ყველა ბავშვს, იერემია 31:15, ხოლო აღსრულდა მათე 2:16-18. წინასწარმეტყველი მოუმზადებს გზას მესიას, ანუ იოანე ნათლმსმელი, ესაია 43:5, ხოლო აღსრულდა ლუკა 3:3-6. მესია იქნება პირდაპირ მისივე ხალხისგან უარყოფილი, ფსალმუნი 69:8 და ესაია 53:3, ხოლო აღსრულდა იოანე 1:11 და იოანე 7:5. მესია ამცნობს ელია წინასწარმეტყველის შესახებ ხალხს, მალაქი
4:5-6 აღსრულდა მათე 11:13-14. მესია გამოაცხადებს, რომ ის არის განკაცებული ღმერთი. ფსალმუნი 2:7 აღსრულდა მათე 3:16-17. მესია იწოდება როგორც ნაზარეველი. ესაია 11:1 ხოლო აღსრულდა მათე 2:23-ში. მესია მოიტანს სინათლეს გალილეაში. ესაია 9:1-2 აღსრულდა მათე 4:13-16. მესია ილაპარაკებს იგავებით. ფსალმუნი 78:2-4 და ესაია 6:90 ხოლო აღსრულდა თითქმის მთელს ახალ აღთქმაში ანუ სახარებაში. მესია აღასრულებს სასწაულებს და განკურნავს ხალხს. ესაია 61:2 აღსრულდა ლუკა 4:18-19. მესია იქნება მქადაგებელი მელქიდისეკის წესით. ფსალმუნი 104 ხოლო აღსრულდა ებრაელთა მიმართ 5:5-6. მესიას უწოდებენ იუდეველთა მეფეს. ფსალმუნი 2:6 და ზაქარია 9:9 ხოლო აღსრულდა მათე 27:37 და მარკოსი 11:7-11. და ყველაზე მთავარი ბოლო მესია იქნება ნაღალატები და გაცემული მისივე ხალხისგან. ფსალმუნი 41:9 და ზაქარია 11:12-13 ხოლო აღსრულდა ლუკა 22:47 და მათე 14:16. ეს არასრული ჩამონათვალია იმ წინასწარმეტყველების, რაც ქრისტეს შობამდე მინიმუმ 1500-1000 წლით იწერებოდა მხსნელზე, რომელიც მოვიდოდა და გაანთავისუფლებდა ადამიანებს. დავიწყოთ ახლა იესო ქრისტეთი, ჩვენი მხსნელით არის თუ არა იესო ქრისტე, იაჰვე ანუ ღმერთი. სიტყვა იაჰვე ჩდება ძველ აღთქმაში 7000-ჯერ. ქართული თარგმანები, როგორც აღვნიშნე, ხშირად არენდერებენ სიტყვა ღმერთის ებრაულ სახელს, როგორც უფალს ინგლისურში კაპიტალიზირებული ლორდით. თუმცა ახლა აღთქმაში სიტყვა იაჰვე მთლიანად უჩინარდება. ჩვენ აქვს 5000-ზე მეტი ბერძნული მანუსკრიპტი ახალი აღთქმის და მასში ვერ ვიპოვით ვერც ბერძნულ, ვერც ებრაული ასოებით დაწერილ იაჰვეს ვერც ერთ მანუსკრიპტში. ცნობილი The Watchtower Society არის ორგანიზაცია, რომლიდანაც მოდის იაჰოველების მოწმეთა ბიბლია და თეოლოგია და თავად იაჰოველებიც. მათი მტკიცებით სიტყვა იაჰვე, ანუ როგორც თავად უმბობენ, გადაკეთებული იაჰოვა, იყო ორიგინალ ბერძნულ მანუსკრიპტებში, მაგრამ მოგვიანებით ეს სიტყვა ამოიღეს. ამის მტკიცებულება რა თქმა უნდა მათ არ გააჩნიათ, ეს არის მათი დასკვნა, რომელიც გამომდინარეობს იმ ფაქტიდან, რომ მათ თეოლოგიას ამის საჭიროება აქვს, რომ ბერძნული მანუსკრიპტებიდან, რომელიც არსებობს, სიტყვა იეჰოვა არის ამოღებული. რადგან ამის დადგენით Watchtower-ს ექნებოდა იმისი ძალა, რომ ახალი აღთქმა ბევრ ადგილას საკუთარ გემოვნებაზე და თეოლოგიაზე დაყრდნობით შეეცვალა და ასეც მოიქცნენ. რაც შეეხება სახელ იაჰვეს, ანუ როგორც იაჰოველები უწოდებენ იაჰოვას 227-ჯერ არის შემატებული მათ მიერ გამოცემულ ცრუ ბიბლიაში. სამწუხაროდ არც ძველი აღთქმა იქნა მათ მიერ დანდობილი და მათ მიერ ყველაფერი იქნა ბოლომდე დამახინჯებული. ახლა დაუბრუნდეთ ქრისტეს. ახალ აღთქმაში პავლე თავის ეპისტოლეში ებრაელთა მიმართ 1:10-12 აკეთებს ძველი აღთქმის ბერძნული თარგმანის ორიგინალური სირიული წყაროებიდან სეპტუაგინტას ციტირებას. ფსალმუნი 102:25-27 და მას არგებს იესო ქრისტეს. და თავდაპირველად შენ დააფუძნე უფალო მიწა და შენი ხელით შეიქმნენ ცანი. ისინი გარდავლენ, ხოლო შენ წარუვალი ხარ და ყველაფერი დაძველდება როგორც სამოსი. სამოცივით შეარგენი მათ და შეიცვლებიან, თავად კი უცვლელი ხარ და არასდროს დასრულდება შენი წლები. აქ ჩვენ გარკვევით ხვდებით თუ როგორ უკეთებს ახალი აღთქმის მწერალი ქრისტეს იდენტიფიცირებას იაჰვესთან. ასე შევადაროთ 1 პეტრესის 3:14 და 15 და ესაია 8:12-13. 1 პეტრესის 3 ამბობს: მაგრამ კიდევაც რომ ემნოთ სიმართლისთვის ნეტარნი ხართ, მაშნუ შიშობთ მათი შიში და ნურცაც რწით, არამედ უფალი ქრისტე წმინდა ყავით თქვენს გულში და მარჯამ მზად იყავით, რომ თვითნიერად და მოწიწებით მიუგოთ ყველას, ვინც გთხოვთ თქვენს სასოებას და ახსნას. ეხლა ესაია 8:12-13 ამბობს: ნუ დაარქმევთ შეთქმულებას ყველაფერს, რასაც ეს ხალხი შეთქმულებას არქმევს და მისი შეშინებული ნუ შეგეშინებთ და ნუ შეგზარავთ. მხოლოდ საბაოთ იაჰვე წმინდა ყავით, ეს არის თქვენი შემაშინებელი და თქვენი შემზარავი. ეს შედარება ბევრად ცხადი გახდება თუ შევადარებთ ბერძნულ სიტყვათა თანმიმდევრობას 1 პეტრესი ბერძნული ძველი აღთქმის ესაიასთან. ებრაული ვერსია ამბობს: საბაოთ იაჰვეს ეკრძალეთ, ხოლო ბერძნული ძველი აღთქმა, ანუ სეპტუაგინტა ამბობს: წმინდა ყავით თავად უფალი. პეტრე, რომელიც ბუნებრივია წერდა ბერძნულად, იყენებდა ბერძნულ ძველ აღთქმას ციტირებისთვის. ბერძნული ესაია ამბობს: კურიონ აუთონ ჰაგიასტე, ბერძნული სიტყვათა თანმიმდევრობა, უფალი თავად წმინდა ყავით. პეტრეს ციტირება 1 პეტრესის 3:14-15-ში არის პრაქტიკულად იდენტური. პეტრემ გადაანაცვლა სიტყვა აუთონ, ანუ თავად. პეტრე წერს: კურიონ დეხონ ხრისტონ ჰაგიასტე, ბერძნული სიტყვათა თანმიმდევრობა,
ზუსტი ციტირება, უფალი მხოლოდ ქრისტე წმინდა ყავით. აქ პეტრე ქრისტეს როგორც იაჰვეს იდენტიფიცირებას ახდენს. განსხვავება იმაშია, რომ იაჰვეს მაგივრად ამბობს უბრალოდ ქრისტეს. მოდით წავეკითხოთ ესაია 43:5. ხმამ ღაღადებლისა უდაბნოში გაამზადეთ იაჰვეს გზა, მოასწორეთ ტრამალზე საბალი ჩვენი ღვთისთვის. ყოველი ტაფობი მაღლა აიწევს და ყოველი მთა და ბორცვი დადაბლდება, ფერდობი დააკვაკდება და მთაგრეხილები გასწორდება. გამოცხადება იაჰვეს დიდება და ყოველი ხორციელი ერთად იხილავს, რადგან უფლისპირი ლაპარაკობს. ეს პასაჟი გამოყენებულია ზუსტად შეგიძლიათ გადამოწმოთ მათეს სახარებაში 3:1-3, მარკოზის სახარება 1:1-4, ლუკას სახარება 3:2-6 და იოანეს სახარება 1:23. როგორც იოანე ნათლმსმელის მოსამზადებელ სამუშაოდ სანამ ქრისტე დაიწყებდა თავის მიწიერ ქადაგებას. იმის წინააღმდეგობა, რომ ახალ აღთქმაში ქრისტეს იდენტიფიცირება არ ხდება ძველი აღთმის იაჰვესთან, ხდება უკვე შეუძლებელი, როდესაც მოცემულ და სხვა უამრავ ვერსს გავაანალიზებთ, ახალი აღთქმიდან და ხედვიდან არ ამოვიხებთ ძველ აღთქმას, ამისი უარყოფა უბრალოდ შეუძლებელია. ჩვენ ახლა უკვე ვიცით, რომ ქრისტე არის ღმერთი, ის ღმერთი იაჰვე, რომელზეც ძველ აღთქმაში მეორე რჯულში 6:4 წერია. ისმინე ისრაელო, იაჰვე, ჩვენი ღმერთი არის ერთი იაჰვე. ამ თანამედროვე თარგმნით ისმინე ისრაელო, ერთი უფალი ჩვენი ღმერთი. იმის უარყოფა, რომ ქრისტე არ არის ერთი იაჰვე, ან ის ერთი უფალი, რომელზეც მეორე რჯულში წერია, იქნებოდა საკუთარი თავის დაბრმავება. ახლა ჩდება კითხვა, გარდა იმისა, რომ ქრისტეს ერგება ღმერთის სახელი, სადმე სხვაგან ქრისტეს ხედავთ როგორც ღმერთს, ამ მტკიცებს ადრე რომ ის ღმერთია? ასეთი კითხვა ძირითადად მუსლიმებისგან, ათეისტებისგან, იაჰოველებისგან მოდის. პასუხი კი ძალიან მარტივია, რა თქმა უნდა კი. ქრისტეს სიტყვით მე ვარ ღმერთი არ უთქვამს, თუმცა მისი მოციქულებით ცნობდნენ მას როგორც ღმერთს და ქრისტე მათ არანაირ შენიშვნას არ აძლევდა. პირიქით ამხნევებდა ქრისტე თუ უბრალოდ ღმერთის მიერ გამოგზავნილი მესია იყო. წინასწარმეტყველი და მეტი არაფერი, ქრისტე იმ წამსვე და თან ძალიან უხეში ფორმით ეტყოდა მათ, რომ ის ღმერთი არ არის და რომ დიდ მკრეხლობას ჩადიან, როდესაც მას ღმერთს უწოდებენ. როდესაც თომამ ქრისტეს უფალი და ღმერთი უწოდა, იოანეს სახარება გადაშალეთ 20:28. რა იყო ქრისტეს რეაქცია? უთხრა მას იესომ, რა კი მიხილე, მიტომ მიწამე, ნეტარ არიან, ვისაც არ უხილავარ და მათ მიწამეს. აქ ქრისტემ არა მხოლოდ მიიღო თომას თაყვანისცემა როგორც ღმერთის, არამედ გააკრიტიკა თომა, რომ აუცილებლად შემიხილვა გჭირდებოდა შენ რომ მიგეღე როგორც უფალი და ღმერთიო, ნეტარი არის ის, ვისაც არ უნახი ვარ შენსავით, მაგრამ მაინც მიწამაო. თომას კონტექსტიდან გამომდინარე, რწმენა ვიზე იყო დაფუძნებული? რა თქმა უნდა, უფალზე და ღმერთზე. რა რწმენაც ქრისტემ დაუკავშირა საკუთარ თავს, რომ ის იყო განკაცებული ღმერთი. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ცხადია, რომ ქრისტე არის ღმერთი, თუმცა ამ პასუხს მეტის მტკიცე რომ მივცეთ, ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ ქრისტე ძალიან უხეში და შეურაცხყოფელი იყო მათ მიმართ, ვინც ღმერთის სიტყვას ამახინჯებდა განძრახან, თუმდაც შეცდომით არასწორ ინტერპრეტაციას უკეთებდა. ქრისტე მუდმივად აშკარავებდა მასეთ ხალხს და უწოდებდა ისეთ სიტყვებს, რაც იმდროინდელი ეკვივალენტი იყო დღევანდელი ყველაზე დიდი ქართული შეურაცხყოფის. აი, წავიკითხოთ მათეს სახარება 12:34. იქადნეს ნაშიერნო, როგორ შეგიძლია თავად უკეთოთ? კეთილი სიტყვის თქმა, ვინაიდან გულის სისავსისგან მეტყოლებს ბაგე. ქრისტე ფარისევლებს უწოდებს იადნის ნაშიერებს, ანუ ებრაელებს. იადნე ნიშნავს შხამიან გველს, რაც უდიდესი შეურაცხყოფა იყო იმ დროს და ახლა ძალიან ბევრ ქვეყანაში და ბევრ კულტურაში არის იგივე დონის შეურაცხყოფა. აზრი იმაში მდგომარეობს, რომ ქრისტე არანაირ პოლიტკორექტულობას არ აჩენდა ხალხებთან, რომლებიც ამახინჯებდნენ ღმერთის სიტყვას და ნებას. შესაბამისად, ვინმეს მისთვის თუნდაც პოეტურად გადატანითი მნიშვნელობით რომ ეწოდებინა ღმერთი, ქრისტე იმ წამსვე ძალიან უხეშად შეუსწორებდა მათ. პეტრე, რომელიც სადაოდ ყველაზე ახლო იყო ქრისტეს მისი მოციქულებიდან, ქრისტეს უწოდებს ღმერთს. მათ ვინ ჩვენსავით მიიღო იგივე რწმენა, ძვირფასი ჩვენი ღვთისა და მაცხოვრის იესო ქრისტეს სიმართლით. მეორე პეტრეს 1:1. იაკობი მას უწოდებდა დიდების უფალს. გწამ ჩვენი დიდების უფალი იესო ქრისტე. ეპისტოლე იაკობისა 2:1. იოანეც რა თქმა უნდა ქრისტეს ღმერთს უწოდებდა. ძე ღვთისა იესო ქრისტე ჭეშმარიტი ღმერთი და საუკუნო სიცოცხლე. იოანე 5:20. პავლე, ვინც დაწერა უმრავლესობა ახალი აღთმის წიგნების, აცნობდა ქრისტეს როგორც ღმერთს, რომელიც ხორციელი ფორმით მოგვევლინა ჩვენ ადამიანებს. იგივე ძრახები ჰქონდეთ როგორც ქრისტე იესოს, რომელსაც თუმცა ღვთის ხატი იყო, ნაძარცვად არ შეურაცხავს ღვთის სწორად ყოფნა, მაგრამ თავი დაიმს, რომ მონის ხატი შეიმოსა და გარეგნობით კაცის მსგავსებად იქცა. ფილიპელთა მიმართ 2:6-7.
და აქ არ არის საუბარი ჩვეულებრივ ღვთისხატზე, როგორც მაგალითად კაცი არის. აქ პავლე ღვთისხატზე იყენებს როგორც ხილულ ღმერთს და არა როგორც არსებას, რომელიც ღმერთის მსგავსად შეიქმნა. ამიტომაც უკეთებს დეფინიციას ღვთისხატს და ხსნის როგორც ღმერთი, რომელმაც თავისი თავი დაიმცრო, მონისა და კაცის მსგავსი გახდა. ჩვეულებრივი ამ თუნდაც განსხვავებული ადამიანი ვერ შეიმოსებოდა მონად და კაცად, რადგან ის ისედაც არის ეს კაცი. ამას პავლე უკეთ ხსნის შემდეგ პასაჟში, ვინც გამოგვისყიდა თავისი სისხლით და მოგვიტოვა ჩვენი ცოდვები, ვინც არის ხატი უხილავი ღვთისა ყველა ქმნილებაზე უწინარესი, რადგანაც მასში შეიქმნა ყოველი, მიწიერიც და ზეციერიც, ხილული თუ უხილავი, საყდარნი თუ უფლებანი, მთავრობანი თუ ხელმწიფებანი, ყველაფერი მის მიერ და მისთვის იქნა შექმნილი. კალასელთა მიმართ 1:14-15-16. აქ პავლე გარკვევით უწოდებს იესო ქრისტეს ღმერთს და ყველაფერი არსებული შემქმნელს, მასში შეიქმნა ყოველი მიწიერიც და ზეციერიც. თუ ქრისტეში და ქრისტეთი შეიქმნა ყველაფერი, რაც შეიქმნა, ეს იმას ნიშნავს, რომ ქრისტე იყო ქმნილების გარეთ? ქმნილების გარეთ სად იყო? მამა ღმერთში? არა, ჩვენ როგორც ვიცით, მამა ღმერთში არავინ არ არის საერთოდ. ამიტომ სად იყო ქრისტე? ან ვინ იყო თუ არა თავად ღმერთი, რომელიც დროისა და სივრცის მიღმაა? როგორც ხედავთ, ქრისტეს მოციქულებმა მშვენივრად იცოდნენ და აცნობიერებდნენ ქრისტეს როგორც ღმერთს და ქრისტეს ანიჭებდნენ ძველი აღთქმის იაჰვეს სახელს, რომელიც, როგორც ვიცით, ერთადერთი ჭეშმარიტი ღმერთია. უმრავლესობა ადამიანებიც, ვინც იზიარებს აბრამისეული ღმერთის რწმენას, თანხმდება, რომ მხოლოდ ღმერთი არის პირველი და უკანასკნელი, მხოლოდ ღმერთს შეუძლია ცოდვების მიტევება. ნებისმიერი მორწმუნე აბრამისეული ღმერთის უდავოდ თანხმდება, რომ ეს ორი აღწერა ეკუთვნის მხოლოდ და მხოლოდ ღმერთს. ახლა წავიკითხოთ ძველ აღთქმაში წერია ასეთი რამ. ასე ამბობს უფალი, ისრაელის მეუფე და მისი მხსნელი, ცაბაოთ უფალი, მე ვარ პირველი და მე ვარ უკანასკნელი და ჩემს გარდა არ არის ღმერთი. ესაია 44:6. ვნახოთ ქრისტეს რამდენად ერგება ის, რაც მხოლოდ ღმერთისთვის არის განკუთვნილი. წავიკითხოთ გამოცხადება 1:17-18. ვიხილე თუ არა მის ფეხთით დავარდი როგორც მკვდარი, ხოლო მან თავისი მარჯვენა დამადო და თქვა, ნუ გეშინია, მე ვარ პირველი და უკანასკნელი. აქ ქრისტე ამბობს, რომ ის არის პირველი და უკანასკნელი, ირგებს იმ დახასიათებას, რაც შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ ღმერთს მოერგოს. ვის შეუძლია ცოდვების მიტევება, რა თქმა უნდა, მხოლოდ და მხოლოდ ღმერთს და ეს იუდეველმა მწიგნობრებმა ჩვენივრად იცოდნენ. მათი რწმენა რომ იხილა დავდომილს უთხრა, კაცო, მოგეტევა შენი ცოდვები, ხოლო მწიგნობრებმა და ფარისევლებმა ჭობა გამართეს და ამბობდნენ, ვინ არის ეს ღვთისმგუმობი, ვის შეუძლია ცოდვათა მიტევება გარდა ერთის ღმერთისა. ლუკას სახარება 5:21. აქ ხედავთ, რომ ქრისტემ ღიად საჯაროდ მოუტევა ცოდვები დავდომილ კაცს, რის გამოც მწიგნობრები და ფარისევლები შეშფოთდნენ და ქრისტეს ღვთისმგუმობი უწოდეს, რადგანაც ცოდვების მიტევება მხოლოდ და მხოლოდ ღმერთს შეუძლია. იოანე პირველი ამბობს, რომ დასაწყისში იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთი, ხოლო 13 მუხლის შემდეგ ახდენს ასეთი რამის თქმას. ამბობს, რომ სიტყვა იქნა ხორციელ, ანუ სიტყვა განხორციელდა. ეს კი ნათლად მიუთითებს იმას, რომ იესო არის ხორციელი ღმერთი, ანუ მისი მატერიალიზება. მიუგო თომამ და თქვა, უფალი ჩემი და ღმერთი ჩემი, იოანე 20:28. იესოს ის არ შეუსწორებია. მოციქული ტიტე აღწერს მას როგორც დიდისა ღმერთისა და მაცხოვრისა ჩვენისა იესო ქრისტესი. ტიტე 2:13. მოციქული პეტრე იგივეს ამბობს. ღმრთისა ჩვენისა მაცხოვრისა იესო ქრისტესი, წმინდა მოციქულისა პეტრესი მეორე 1:1. მამა ღმერთი ასევე მოწმია იესოს პიროვნებისა, ხოლო ძისთვის იტყვის, საყრდანი შენი ღმერთო უკუნითი უკუნისამდე კვერთხი განგებაი და კვერთხი სუფევაი შენისაი. ძველი აღთქმის ქრისტეს წინასწარმეტყველი აცხადებენ მის ღვთიურობას, რამეთუ ყრმა იშვა ჩვენ და ზედა მოგვეცა ჩვენ, რომლისა მთავრობაი, იქმნა მზაყვარსა ზედა მის არქვან სახელი მისი, დიდება ძრახვისა ანგელოზი, საკვირველი თან განძრახი ღმერთი ძლიერი ხელმწიფე მთავარი მშვიდობისა მამა მერმეთა საუკუნესა. ყველაზე მნიშვნელოვანი თუ რატომაც არის იესო ღმერთი, არის ის, რომ ღმერთი რომ არ ყოფილიყო, მისი სიკვდილი არ იქნებოდა საკმარისი ცოდვების გამოსასყიდად. იოანე 1:22. მხოლოდ ღმერთს ძალუც მოახდინოს ასეთი საუკუნო საჭერი, რომელთა 5:2, კორინთელთა 5:21. იესო ღმერთი უნდა ყოფილიყო იმისათვის, რომ ჩვენი ვალის გადახდა შეძლებოდა. იესო ადამიანი უნდა ყოფილიყო, რათა მომკვდარიყო. ხსნა მხოლოდ იესოს რწმენაში. იესოს ღვთაებრიობა ერთადერთი გზაა ხსნისკენ. ღვთაებრივი იესო აცხადებს, მე ვარ გზა და ჭეშმარიტება, ვერავინ ვერ მივა მამასთან თუ არა ჩემს მიერ. იოანე 14:6. ჩვენ უკვე დავადგინეთ, რომ ქრისტე არის
ღმერთი, გამოვიყვანე ძველბერძნული პასაჟები, მოვიყვანე პარალელები, მოახდინე იდენტიფიცირება და ქრისტეს აქვს ყველა ის ატრიბუტი და ყველა ის წოდება, რაც ეკუთვნის მხოლოდ და მხოლოდ ღმერთს. ამას ქვია მეგობრებო კნოკდაუნი, სხვა ყველა დენომინაციის, ვინც ქრისტეს როგორც ღმერთად არ აღიარებს. ახლა შეუძლიათ უკეთესად აჭამონ თავიანთ თხებს თავისი წიგნები და აღიარონ, რომ ქრისტიანობა არის ერთადერთი ჭეშმარიტება ამ სამყაროში. მიყვარხართ მრავალშობას დაესწარით და დროებით.